თიანეთის რაიონის სოფელ სიმონი ანთხევის მოსახლეობა ამბობს, რომ გუშინ ღამით მათთან სოფლის გამგებელი დავით ბაიაშვილი და სოციალური მომსახურების წარმომადგენელი მივიდნენ და განუცხადეს, რომ ვინც ქართული ოცნების მცხეთის აქციაზე წავა, სოციალურ დახმარებას შეუწყვეტენ. სოციალური მომსახურების წარმომადგენელი სოფლის მკვიდრ ლევან წამალაშვილს აქციაზე არ წასვლის შემთხვევაში შემწეობის დანიშნვას დაპირდა. ინფოცხრასთან სატელეფონო საუბარში სოფლის გამგებელი ინფორმაციას არც უარყოფს და არც ადასტურებს. თავაზობენ, რომ არ წავიდნენ აქციაზე და აღარ უყურებენ არანაირ სტატუს, არანაირ შესაძლებლობებს იმ ოჯახების, ეკუთნით არ ეკუთნის, ნებისმიერ შემთხვევაში პირდებიან დახმარებას არ წასვლის სანაცვლოდ. მოვიდა მაშინით კაცი, რომელსაც განიცხადა, რომ ვარ სოციალური აგენტი. სახელი და გვარი გახსოვთ? არა, სახელი და გვარი არც მიკითხია, მაგრამ ისე დაახლოებით თუ საჭიროა გავიგეთ, ნუ გეტყვით კა. მეთქი რა თაობაზე მოხვედი თქვა? აი ეს განცხადება რო ქონდა და წერილი და განცხადება მქონდა სადღაც 3 წელი წინ და წერი. გუშინ გავახსენდი რა. მეუბნებია ნაციონალები რო ის სამხედროში ბიჭები მყავს, თუ კი მე ნაციონალებს მივცემ ხმას, შილებს არაფერი შეემთხვევა და დახმარებას მომიხსნამ. მოსული იყო გამგებელი. დიახ. დავით ვიფაიაში. გამარჯობა, ბატონო დავით, ბრძანდებით? დიახ. ბატონო დავით, სიმონი ანთხევში მოსახლეობამ განგუცხადა, რომ თქვენ გუშინ მათთან იმყოფებოდით და ასეთი რამ განუცხადეთ, რომ თუ ისინი წავიდოდნენ ხვალმ ცხეთაში ქართული ოცნების აქციაზე, მათ შეექმნებოდათ პრობლემები. ადასტურებ თუ არა ამ ინფორმაციას? იმათ მაგვითხრესო თქვენ იმყოფებოდით და თქვენგანაც გვინდა რომ მოვისმინოთ.